სოფელ ლაფანყურში მიმდინარე სპეცოპერაცია ამ დრომდე გრძელდება წუხელ გვიანღამით ლოპოტას ხეობიდან მხოლოდ რამდენიმე სამხედრო ავტომანქანა გამოვიდა ხეობაში შესასვლელი გზა კვლავ ჩაკეტილი აქვს პოლიციას გუშინ გამთენიისას ექვსი დღის წინ გაუჩინარებული ახალგაზრდებიც დააბრუნეს ოჯახში ოჯახის წევრებს ჩვენი კორესპონდენტი კახა კუპატაძე ესაუბრა რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებით კახა გისმით ეხლა ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ლაფანყურიდან რამდენიმე კილომეტრში 6 დღის წინ გაუჩინარებული 5 ახალგაზრდა კონტაქტზე ჟურნალისტებთან დღეს გამოვიდა მეცხრე ახმა ერთ-ერთი მათგანი ჩაწერა ლევან გარაშვილი რომელიც დეტალური ინფორმაციის მოწვისგან თავს იკავებს თუმცა ამბობს რომ ყველაფერი კარგად არის რაც შეეხება გაუჩინარებული ახალგაზრდების სხვა ოჯახის წევრებს ისინი ამბობენ რომ მათი ბავშვები 17 ადამიანს ყავდა სავარაუდოდ შეცნებს რომლებიც კარგად ექცეოდნენ და მათ ფეხსაცმელებიც კი აჩუქეს. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ 17 ადამიანიდან შეიარაღებული დაჯგუფებიდან ერთ-ერთი დამტრეული ქართულით კარგად საუბრობდა. რაც შეეხება სოფელში არსებულ ვითარებას, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ გავესაუბრეთ სოფლის ტერიტორიული ორგანოს წმუნებულს მორის პარკინაშვილს, რომელმაც განაცხადა, რომ ლაფანყურში ვითარება სტაბილურია და ადგილობრივებს პანიკის საბაბი არ აქვთ. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. სოფელში სიწყნარია, გუშინდელ მოღავემაც 7 და წაჩაერა, დღესაც ხედავთ, რომ ჩვეულებრივ გრძელდება ცხოვრება. ტრანსპორტი მოძრაობს, ხალხი მიდის თავიანთ საქმეზე, უკამბრუნდება და მეტიც მე მინდა გითხრათ, რომ ამ მდგომარეობის გამო რაც შეიქმნა ჩვენს ხეობაში, კი არ გავიდა ხალხი სოფლიდან პირიქით, ვინ ცხოვრობდა ქალაქში, ვინ ცხოვრობდა მეზობელ რაიონებში, სულ დაბრუნდა სოფელში და ამით სოლიდარობა გამოუცხადა ყოფებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი სოფელ ლაფანყურში კვლავ რჩება. ამჟამად ლოპოტის ხეობაში შესასვლელი გზა კვლავ გადაკეტილი აქვს პოლიციას. ადგილზე რჩებით ჟურნალისტები და მოვლენათა განვითარების შესახებ უახლეს დეტალებს მომდენო საინფორმაციო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა კახა კუპატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.